წავიდა დარტყმები, გაცვალეს კი. გრიზლი კარგად უტევს და მიიღო დარტყმები როინიშვილმა. შეეკრა ამჯერად გრიზლი. ზიანი აღენიშნება რასაც ახედეთ და მარჯვენა თვალთან რამხელა ზიანი აქვს უკვე გრიზლის. დასაწყისში ორივემ საკმაოდ მძიმე ზიანი მიიღო. აქ შეიძლება ერთი დარტყმა გახდეს გადამწყვეტი. პირდაპირი გაუტარა აქ. ლაშამ მოარტყა რამდენიმე დარტყმა, კი შეეკრა ვეშტავაშვილი. კარგად მუშაობს აქედან უკვე გრიზლი. მოძრაობს წრიულად როინიშვილი. გაეკიდა გრიზლი და დაახვედრა. თითქოს წაქცეულს მოხვდა ხელი. მისდევდა აქ ძალიან გრიზლი. ძალიან დიდი ზიანი აქვს ორივე მებრძოლს და გადის დარტყმები იქ თვალში გახვილში და ლაშას დარტყმები, მაგრამ უტევს ბესტავაშვილი უკაცრავად. ლაშას მარჯვენა თვალი ძალიან დაზიანებულია, როგორც ბესტავაშვილის. კიდევ ძლიერი პირდაპირი დაახვედრა როინიშვილმა. შეხვდნენ დარტყმებს მებრძოლები. აქ უკვე ხასიათის ბრძოლად გადაიქცევა ეს ბრძოლა, მაგრამ უკვე არა. ორივე მებრძოლს თვალი ძალიან დაზიანებული აქვს. აპერკატის შედგომა ცდილობდა როინიშვილი. 10 წამია დარჩენილი. გასისხლიანებული. და.